იოანესა მიმართ პირველი ეპისტოლე წმინდისა პავლე მოციქულისა საკითხავი. ძმანო, რამე თუ მე მოვიღე უფლისაგან, რომელიცა მიგეს თქვენ, რამე თუ უფალი იესო ქრისტე ღამესა მას, რომელსა მიეცემოდა, მოიღო პური, მადლობდა, განსწეხა და თქვა: მიიღეთ და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი, ამას ყოფთით მოსახსენებელად ჩემდა. ეგრეთვე სასუმელი იგი შემდგომაც ერობისა და თქვა: ესე სასმელი ახალი ჯული არის სისხლისა ჩემისა, ამას ყოფთით, რაოდენ გზისაცა სუმიდეთ ჩემდა მოსახსენებელად. რამე თუ რაოდენ გზისაცა სჭამდეთ პურს ამას და სუმიდეთ სასუმელს ამას, სიკვდილსა უფლისასა მიუთხრობდით, ვიდრენდის მოვიდეს. ამიერ რითგან, რომელიც სჭამდეს პურსა ამას და სუმიდეს სასუმელს ამას უფლისასა უღირსებით უფლისა, თანამდებარს იგი ხორცსა და სისხლსა უფლისასა. გამო ღაიცადნენ კაცმან თავითვისი და ესრეთ პურისა მისგან ისჭამენ და სასუმელისა მისგან სուն. ხოლო რომელი არა ღირსად სჭამდეს და სუმიდეს, დასასჯელად თავისათვისისა სჭამს და სვამს, რამე თუ არა გამოიკითხნა ხორცნი უფლისანი. ამისთვის მრავალ არიან თქვენ შორის უძლურ და სნეულ და წვანან მრავალნი. რამე თუ უკეთუმცა თავთათვისთა განვიკითხვიდეთ, არამცა განვიკითხენით, ხოლო გან თუ ვიკითხვით, უფლისა მიერ განვისწავებით, რათა არა სოფელსა თანა დავისაჯნეთ. და სულისაცა შენისა თანა. ალილუია, ალილუია, ალილუია. იოანესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი. მოხედე. თქვა უფალმა თვისა მოწაფეთა, უწყითა რამე თუ შემდგომად ორისა დღისა ვნება იყოს და ძე კაცისა მიესცეს ჯვარცმა და მაშინ შეკრბეს მღვდელმთავარნი იგი და მწიგნობარნი და მოხუცებუნი არისანი იესოსა მას კაიაფა მღვდელმოძღვრისასა და ზრახა ყვეს რაითა იესოს ზაკვით შეიპრან და მოკლა. ხოლო იტყოდეს ნუ დღესასწაულსა ამას რამე თუ არა იშფოთი იქნეს ერთსა შორის. ხოლო იესო იყო რაი ბეთანიას სახლსა სიმონ კეთროვნისასა. მოუხდა დედაკაცი, რომელს აქვდა ალაბასტრი ნელსაცხებელისა, მრავლეთა სასხეთლისა და დაასხა თავსა მისა ინახე მჯდომარისა, ხოლო იხილეს რაი მოწაფეთა. განენ რისხნეს და იტყოდეს, რაისათვის იყო წარწმდა ნელსაცხებელისა ამის. რამე თუ შესაძლებელი იყო ესე განსყიდვა დიდ ძალისა და მიცემად გლახაკთა. ხოლო იესო გულისხმა და თქვა მათ: რაისა შრომასა შეამთხვევ დედაკაცა მაგას, რამე თუ საქმე კეთილი იქნა ჩემდა მომათ, რამე თუ გლახაკნი მარადის თქვენთან არიან, ხოლო მე არა მარადის თქვენთანა ვარ. რამე თუ დამასხა მაგან ნელსაცხებელი ესე ხორცსა ჩემთა და დასაფლველა ჩემდა ხო? ამი გეტყვით თქვენ, სადაცა იქა და გო სახარები ესე ყოვლისა სოფელისა ითქმოდეს, რომელიც ეს იყო მაგან სახსენებელად მაგისა. მაშინ წარვიდა ერთი იგი ათორმეტაგანი, რომელიც არის თქვა იუდა ისკარიოტელი და მღვდელმთავართა მათ და თქვა: რა იგნებავს მოცემა ჩემდა და მე მიგცე იგი. ხოლო მათ მიუწონეს მას 30 ვეცხლი და მიერითგან იწიევდა ჟამსა მარჯვისა, რაითა მისცეს იგი მათ. ხოლო პირველისა მას დღესაუცვამოებისასა მოხვდა მოწაფენი იესოს და რქვეს მას: სადა გნებავს და მოგიმზადო ჩვენ ჭამა და პასქა ესე. ხოლო იესო რქვა მან: წარვედით ქალაქად კაცისა ვისმენ და არქოთ მას. მოძღვარი ეგრეთ იტყვის: ჟამი ჩემი ახლოს არს, შენთანა ვყოფ, ასე კი ესე მოწაფედურ ჩემი. და ჰყვეს ეგრეთ მოწაფეთა, ვით არცა უბრძანა მათ იესო და მოუმზადეს პასქა იგი. ვით არცა შემწუხდა ინაღიჯდა იესო ათორმეტთა თანა. და იცოდე იესო რამეთო ყოვლივე მისა მას მამამან ხელთა მისა და რამეთო მთისაგან გამოვიდა და მთისა მივას. აღსდგა სერობას მისგან და დაზვა სამოსელი თვისი და მოიღო არდაგი და მოირტყა იგი და მოიღო წყალი და შთაასხა საბნელსა მას და იწყო ბანად ფეხთა მოწაფეთა თვისა და წარხოცდა არდაგით ამით, რომელი მოერტყა. და მოვიდა სიმონ პეტრისა, რქვა მას პეტრე, უფალო შენ და ბანა ფეხთა ჩემთა. მიუგო იესო და რქვა მას, რომელსა მე ვიქ არა იცი აც, ხოლო ცნა ამისა შემდგომად. რქვა მას პეტრე, არა დამბანე ფეხნი ჩემნი უქუნისამდე. რქვა მას იესო, ოქე თუ არა დაგბანე შენ ფეხნი, არცა გაქვს ნაწილი ჩემთანა. რქვა მას სიმონ პეტრე, უფალო ნუ ხოლო ფეხნი ჩემი, არამედ ხელნისა და თავისა ჩემი. რქვა მას იესო, გამბანილსა მას არა ურმს გარნა ფეხნი ხოლო დაბანა. რამეთუ ყოვლა წმინდა არც იგი და თქვენცა წმინდა ხართ, არამედ არა ყოველნი. რამეთუ იცოდა იესო მიმცემელი იგი, ამისთვის თქვა არა ყოველნი წმინდა ხართ. და ოდეს დაბანა ფეხნი მათნი, მოიღო სამოსელი თვისი და ინახი დგა და მერმე რქვა მათ, უწყით არა ისე გიყავთ თქვენ. თქვენ მხადით მე მოძღვარ და უფალო და კეთილას ხო რამე თუ ვარ. უკვე თუ მე დაგბანე თქვენ უფალმან და მოძღვარმა და თქვენცა დანაგას ურთიერთას დაბანე ფეხთა. რამე თუ სახე მიგის თქვენ, რაითა ვითარცა ესე მე გიყავ თქვენ, ეგრეთაი თქვენ საყოფდი. ამინ, ამინ გეტყვით თქვენ, არა არც მონაი უფრო ის უფლისათვისისა, არცა მოციქული უფრო ის მომავლინებელისათვისისა. ესა თუ სნად ნეტარ ხართ, უკვე თუ ყოფდეთ ამას. და ვითარცა ჭამდეს იგინი რქვა იესო, ამინ გეტყვით თქვენ, ერთმან თქვენგანმა მიმცეს მე. და იგინი შესწუხნეს ფრიად და იწყეს კაცად კაცადმან მათმან სიტყვა, ნუ უკვე მე ვარ უფალო. ხოლო თავად მან მიუგო და რქვა მათ, რომელმა შთამოყო ჩემთან ხელი პინაკსა ამას, ამან მიმცეს მე. ძესა მე კაცისაი წარვალს ვითარცა წერილას მისთვის, ხოლო ვაი კაცისა მის, რომლის მიერ ძე კაცისა მიიცემის. უმჯობესი იყო მისა, არა თუმცა შობილიყო კაცი იგი. მიუგო იუდა, რომელმანც ამისა იგი და რქვა, ნუ უკვე მე ვარ მოძღვარ. რქვა მას იესო, შენს თქუ და ვითარცა ჭამდეს იგინი, მოიღო იესო პური და მადლობდა და განსწიხა და მისცა მოწაფეთა თვისა და რქვა მათ, მიიღეთ და შამეთ, ესე არის ხორცი ჩემი. და მოიღო სასვიმელი, მადლობდა და მისცა მათ და რქვა, სულ ამისაგან ყოველთა, ესე არის სიცხლი ჩემი ახალი საღთმისა, მრავალთათვის დათხეული, მისატოვებელად ცოდვათა. ხოლო გეტყვით თქვენ, ვითარმედ არღარა ვსვა მე ამირედგან ნაყოფთაგან ამის ვენახისა, ვიდრე მუნ დღედმდე რა ჟამს იგი ვსვა თქვენთან ახალი სასუფეველისა მამისა ჩემისასა. გალობაი წართქვეს და განვიდა მთასა ზეთის ხილთასა. მაშინ ერქვა მათ იესო, თქვენ ყოველნი დაბრკოლებად ხართ ჩემო მიმართ ამასა ღამესა, რამეთუ წერილაც დავსცემ წყემსი და განიდნენ ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი, ხოლო შემდგომად აღდგომისა ჩემისა წინა წარგიძუღო თქვენ გალილეას. მიუგო პეტრე და რქვა მას, დაღა თუ ყოველნი დაბრკოლდნენ შენა მომართ, ხოლო მე არა სადა დაბრკოლდე. რქვა მას იესო, ამინ გეტყვი შენ, რამ თუ ამას ღამესა ვიდრე ქათმისა ხმობადმდე, სარმგზის უარ მყო მე, რქვა მას პეტრე, დაღაცა თუ ჯერ იყო სიკვდილი ჩემი შენთანა, არა სადა უარ მყო შენ. და ეგრეთვე მსგავსად ყოველნი მოწაფენი იტყოდეს. მაშინ მოვიდა იესო მათთან ადგილსა, რომელსაც არქვიან გეთსემანია და რქვა მათ, დასხედით მანდა, ვიდრემდე მივიდე იქა და ვილოცო. და წარიყვანა პეტრე და ორნი ძენი ზებედესნი და იწყო მწუხარება და ურვა. მაშინ რქვა მათ იესო, შეწუხებულა არ სული ჩემი ვიდრე სიკვდილადმდე, დაადგერით აქა და იღვიძებდით ჩემთანა. და წარვიდა მცირე და დავარდა პირსა ზედა თვისა და ილოცვიდა და იტყოდა: მამაო ჩემო, უკე თუ შესაძლებელა, თანა წამხედე ჩემგან სასვიმელი ესე, ხოლო არა ვითარცა მე მნებავს, არამედ ვითარცა შენ. და ეჩვენა მას ანგელოზი ცეცით განაძლიერებდა მას და იყო იგი.. 8 წელსა შინა უმეტეს ილოცვიდა და იქმნა ოფლემისი ვითარსა ცვარი სისხლისა გარდა მომავალი ქვეყანასა ზედა. და აზგა მიერ ლოცვისაგან და მოვიდა მოწაფეთა თანა და პოვნა იგინი მძინარენ და რქვა პეტრეს: ესოდან ვერ პოვე უძლე ჟამი ერთი მღვიძარება ჩემთანა. იღვიძებდით და ილოცებდით, რაითა არა შეხვიდეთ განსაცდელსა. სული გულმოდგინე არს, ხოლო ხორცნი უძლურ. და კვალად მეორე წარვიდა და ილოცვიდა და სთქვა: მამაო ჩემო, უკე თუ ვერ შესაძლებლარ სასუმილი ესე თანა წასვლე ჩემდან, რაითამცა არა შევსვა იგი, იყაო ნება შენი. და მოვიდა და კვალად პოვნა იგინი მძინარენი რამე თუ იყვნენ თვალი მათინ დამძიმებულ და დაუტევნა იგინი და კვალად წარვიდა მესამედ და ილოცვიდა და მასვე სიტყვას იტყოდა. მაშინ მოვიდა მოწაფეთა და რქვა მან: დაიძინეთ ამიერეთ და განისვენეთ. აჰა ესე რა მოახლოებულარ ჟამი და ძე-კაცისა მიიცემეს ხელთა ცოდვილთასა. აღზე იგი წარვიდეთ ამიერ, აჰა ესე რა მოიწია მიმცემელი ჩემი. და ვიდრე იგი იტყოდა აჰა ესე რა იუდა ერთი ათორმეტაგანი მოვიდა და მისანა ერი მრავალი მახვილებითა და წათებით და მღვდელმთავართაგან და მოხუცებულთა ერისათა. ხოლო მიმცემელსა მას მისამიესა სასწაულად და რქვა, რომელსა მე ამბორის უყო იგი არ შეიპყართ იგი. და მეექვსეულად მოხვდა იესოს და რქვა: გიხაროდენ მოძღვარ და ამბორის უყო მას. ხოლო იესო რქვა მას: მოყვასო, რომლისათვის მოსულ ხარ? მაშინ მოუხდეს და დაასხეს ხელი მათ იესოს ზედა და შეიპყრეს იგი. აჰა ერთმან იესოს თანამან მიიყო ხელი და იხადა მახვილით და სამონასა მღვდელმთავრისასა და წარკვეთა ყურე იგი. მაშინ რქვა მას იესო: მიაქცე მახვილი ადგილისთვისა რამე თუ ყოველი რომელთა აღიღონ მახვილი, მახვილითა წარწყმდე. ანუ გონება ვითარმედ ვერ ძალმიც ვედრებად მამისა ჩემისა და წარმომეიდგინოს მე აქაცა უმეტე უმრავლესი 12 გუნდ ანგელოზა და ვითარმედ აღესრულეს წერილნი რამე თუ ესრე ჯერ არც ყოფად. მაშინ მას ჟამსა რქვა იესო ერთსა მას: ვითარც ავაზაკზე ზედა გამოხვედით მახვილებითა და წათებით და შეპყრობით ჩემდა. დღითი დღე თქვენთანა ტაძარსა მაშინა ვჯედით და გასწავებდით და არა შემიპყართ მე. ხოლო ესე ყოველი იქნა რაით აღესრულეს წიგნი წინასწარმეტყველთანი. მაშინ მოწაფეთა ყოველთა დაუტევეს იგი და ილტოდეს. ხოლო მათ წარიყვან შეიპყრეს იესო და მიიყვანეს კაიაფასა მღვდელმთავრისასა, სადა იგი მწიგნობარი და მოხუცებულნი ერისანი შეკრებული იყვნენ. ხოლო პეტრე მიზევდა მას შორით, ვიდრე ეძობდნენ მღვდელმთავრისასა და შევიდა შინა და დაჯდა მსახურთა თანა ხილვა დასასრულისა. ხოლო მღვდელმთავარნი იგი და მოხუცებულნი და ყოველნი კრებულნი ერისანი ეძებდნენ სრულმოწმეთა იესოსთვის, რაითამცა მოკლეს იგი და არა პოვებდეს და მრავალი მოსრული იყვნენ სრულმოწამენი და არა პოვნეს, ხოლო უკანასკნელ მოვიდეს ორნე და თქვეს: ვითარმედ ამან ესრე თქვა, ძალმის დარღვევა ტაძარის ღმრთისაი და მესამესა დღესა აღშენება. მაშინ სდგა მღვდელმთავარი იგი და რქვა მას: არა რაისა მიუგება, რაისა ესე შეგწამებენ შენ. ხოლო იესოს დუმნა. მაშინ მღვდელმთავარმა მან რქვა მას: გაფუცებ შენ ღმერთსა ცხოველსა, რაითა მითხრა ჩვენ, უკე თუ შენ ხარ ქრისტე ძე ღმრთისა. რქვა მას იესო: შენ სთქო. ხოლო გეტყვით თქვენ, ამიერ იდგა ნიხილო ძე-კაცისა იმ მჯდომარე მარჯვენით ძლიერებისა და მომავალი ღრუბელთა ზედა ცისათა. მაშინ მღვდელმთავარმა მან დაიპყრო სამოსელი თვისი და თქვა: ვითარმედ გმო, აც უკვე რაისღა გვიხმან მოწამენი. აჰა ესე რა გვაცმა გმობა იმაგისი, რაიღა გნებავს თქვენ? ხოლო მათ მიუგეს და თქვეს: თანამდებარ სიკვდილისა. მაშინ ერწყვიდეს პირსა მისა და ხუთითა სცემდეს თავსა მისა და რომელმე ყვრიმალსა სცემდეს და ეტყოდეს: გვიწინასწარმეტყველ ჩვენ ქრისტე, ვინაც რომელმანცა გსა შენ. ხოლო პეტრე ჯდა გარეშე იესოსა შინა. მოუხდა მას ერთი მხევალი და რქვა მას: და შენცა იყავ იესოს თანა გალილეელისა. ხოლო მან უარყო წინაშე ყოველთასა და რქვა: არა ვიცი რაისა იტყვი. და ვითარცა გამოვიდა იგი გარეშე ბჭეთა.. იხილა იგი სხვამან და რქვა მან მდგომარეთა მათ: ესეცა იყო იესოს თანა ნაზარეველისა. და მერმეცა უარყო პეტრე ფიცი და თქვა: ვითარმედ არა ვიცი კაცი იგი. და შემდგომად მცირედისა მოუხვდეს მუნ მდგომარენ იგი პეტრეს და რქვეს მას: ჭეშმარიტად შენცა მათგანი ხარ და რამეთუ სიტყვაცა შენი გამოგაჩინებ შენ. მაშინ იწყო შეჩვენება და ფიცად ვითარმე, არა ვიცი კაცი იგი. და მეხსეულად ქათა მან იყივლა. და მოიხსენა პეტრეს სიტყვა იგი იესოსი, რომელი რქვა მას: ვითარმედ ვიდრე ქათმის ხმობადმდე სარმგზის უარ მყომე. და გამოვიდა გარე და სტიროდა მცარე. და ვითარცა განსცენას რა ხვეყვეს ყოველთა მღვდელმთავართა და მოხუცებულთა ერისათი იესოსის, რაითა მოჰკლან იგი და შეიპყრეს იგი და მიიყვანეს და მისცეს იგი პონტიოსა პილატეს მთავარსა.